Отстеберолс Бетаньяши гаихстнева мама Габриэлис моцгрис ღირსი мама Георги Иоаннес და ღირსი мама Иоаннес წმინდა ნაწილები და დასვენდება ბეთანის მონასტერის ღვთისმშობლის შობის ტაძარში. Деканос დავით შარაშენიძის ინფორმაციით იმავე დღეს 17 საათზე დაიწყება საზეიმო ლოცვა, ხოლო 24 საათზე საზეიმო წირვა ღამისთევით. Წირვა, ლოცვა და პარაკლისები შემდეგ დღეებშიც აღესრულება. Оздоортебева шабац 12 საათზე აღმოყვანებული იქნება სამთავროს დედათა მონასტრის ეზოში დაკრძალული ღირსი მამის წმინდა გაბრიელ სალოსის ურგებაძე წმინდა ნაწილები წმინდა ნეშტი ჯერ დასვენდება სამთავროს ფერისცვალების ტაძარში ხოლო 18 საათზე გადასვენდება სვეტიცხოველში ორ შაბას 24 თებერვალს мама გაბრიელის წმინდა ნაწილები გადმოსვენებული იქნება სამების საკათედრო ტაძარში ერთი კვირის მანძილზე იქნება აქ დაბრძანებული და მრევლს ექნება საშუალება პატივი მიაგოს მას. Შემდეგ კი იგი დაიკრძალება სამთავროს ფერისცვალების ტაძარში.